სულ ცოტა ხნის წინ 34 წლის მომღერალი სიარა დედა მესამედ გახდა. მასა და მის მეუღლეს რასელ უილსონს ვაჟი შეეძინათ. აღნიშნული ინფორმაცია მომღერალმა სოციალური ქსელის საშუალებით გავრცელა და საზოგადოებას სამშობიარო ბლოგში გადაღებული ფოტოები გაუზიარა. დაბადებას გილოცავთ უინ დედას და მამას ძალიან უყვარხარ, წერს სიარა. შეგახსენებთ, მესამე ორსულობის შესახებ ინფორმაცია ვარსკვლავმა იანვრის ბოლოს გავრცელა. ორსულობის პერიოდში 34 წლის მომღერალი საკმაოდ აქტიურობდა და ინსტაგრამის მეშვეობით გამომწერებს უამრავი ფოტოთიანები ურებდა. ცნობისთვის მომღერალს უფროსი ვაჟი პირველი ქორწინებიდან ჰყავს, ხოლო რასელ უილსონთან გოგონას ზრდის. სერიალ მოსიარულე მკვდრების მეათე სეზონის საფინალო ეპიზოდს ყველა მოუთმენლა თელის და აი, პოპულარული ტელესერიალის მეათე სეზონის საფინალო პრემიერის თარიღი ცნობილია. დასკვნით, ეპიზოდს AMC-ს ეთერში 4 ოქტომბერს ვიხილავთ. აღსანიშნავია, რომ მისი დასრულების შემდეგ შოუს მეორე სპინოფის პრემიერად შედგება. ფილმი ორიგინალური სერიალის ერთ-ერთი მთავარი გმირის, დერილ დიქსონის შესახებ მოგვითხრობს, რომლის როლსაც ნორმან რიდუსი ასრულებს. ასევე სულ ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა, რომ კომპანიამ სეზონის გახანგრძლივება გადაწყვიტა. ჩვენ სერიალის კიდევ 6 ეპიზოდს ვიხილავთ. მისი პრემიერა 2021 წლის ბოლოს შედგება. სულ მალე მრავალი მუსიკალური ჯილდოს მფლობელი მერაია ქერი მემუარებს გამოსცემს. ეს კი ამერიკელი რეპერი ემინემისთვის არც თუ ისე სასიამოვნო ფაქტია. ინსაიდერის ცნობით რეპერმა შესანიშნავად იცის, რომ 50 წლის ქერი მის შესახებ უამრავ ნეგატიურ ინფორმაციას გავრცელებს და მათ ინტიმურ დეტალებს გაასაჯაროვებს. ცნობისთვის 90-იან წლებში ტაბლოიდები აქტიურად წერდნენ ემინემისა და ქერის საიდუმო რომანის შესახებ. თუმცა მერაიას აღნიშნული ინფორმაცია არასდროს დაუდასტურებია. ემინემა კი ერთ-ერთ ინტერვიუში განაცხადა, რომ მას და ქერის 7-თვიანი რომანი ჰქონდათ, თუმცა მას მერაია როგორც ადამიანი არასდროს მოსწონდა. რეპერი შეურაცხყოფილი იყო იმით, რომ მერაია მათ კავშირს უარყოფდა. მე მას პატივს ვცემ, ის უბრალოდ ლამაზი ქალია, განაცხადა რეპერმა. ჩვენი ზღა დაგვრჩენია, რომ მერაია ქერის მემუარების გამოსვლას დაველოდოთ, სადაც სავარაუდოდ უამრავი საინტერესო ისტორია იქნება მოთხრობილი. სერ ელტონ ჯონის ყოფილი მეუღლე 67 წლის რენატა ბლაუელი ვარსკვლავს სასამართლოში უჩივის და მისგან 5 მილიონი დოლარის გადახდას ითხოვს. საქმე ის არის, რომ როდესაც ელტონი და რენატა განქორწინდნენ, მათ კონტრაქტის თანახმად ქორწინების დეტალების გასაჯაროვება აეკრძალათ. სწორედ ამ პუნქტის დარღვევაში ადანაშაულებს რენატა 73 წლის ელტონს. როგორც ცნობილია, ლეგენდარულმა ელტონ ჯონმა ავტობიოგრაფიული წიგნი 2019 წელს გამოუშვა, სადაც რენატასთან ქორწინების პერიოდსაც იხსენებს. შეგახსენებთ, ელტონ ჯონი და რენატა ბლაუელი 1984 წელს დაქორწინდნენ. მათი ქორწინება 4 წელს გაგრძელდა.